გაზაფხული მოდის, მალე ლაშქრობების სეზონი დადგება, ამინდებიც გამოვა, მაგრამ არის ერთი პრობლემა. Pandemia. Და ღამის საათებში გადაადგილების შეზღუდვა. Უკვე ერთი წელია გიდებს და ტუროპერატორებს მუშაობა შეჩერებული აქვთ. Რა შეა გამოსავალი და როდის აღდგება შიდა ტურიზმი? Პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბუბაშვილი მოგვიყვება. Თამარ, დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა. Დიახ, პანდემია მარერც სფეროს შექმნა პრობლემა, მათ შორის არის ტურიზმი. ბევრს გვიყვარს ალბათ მათ შორის მეც, როგორც საქართველოს ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოგზაურობა, ბევრი უცნობი თუ ნაცნობი ადგილის დათვალიერება და აღმოჩენა, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით მოლაშქრეები, გამყოლები, გიდები ვერ ახერხებენ ტურების დაგეგმას და ეს ეხება ქალაქგარეთ ტურებს. გაზაფხულიდან იწყება ასე ვთქვათ უფრო აქტიური სეზონი ლაშქრობის, მოგზაურობის, თუმცა როგორც ვთქვით, ჯერჯერობით ეს ტურები ვერ იგეგმება. შიდა ტურიზმზე ვისაუბრებ ჩვენ ახლა და იმ პრობლემებზე, რაც ამ სფეროს შექმნა პანდემია. მინდა რომ წარმოგიდგინოთ მოლაშქრებთან ერთად ვართ მე ახლა დავით საბოშვილი და ანრი რობაკიძე არიან ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ დათო თქვენგან. დავით საბოშვილი, რომელიც არის მოლაშქრე, ასევე მოლაშქრეთა კლუბი ეტის ხელმძღვანელი და ძალიან ხშირად ატარებს ტურებს სხვადასხვა კუთხეში. დღეს რა არის მთავარი მიზეზი, რის გამოც თქვენ მოლაშქრეები ვერ ახერხებთ ტურების დაგეგმას? ყველაზე მთავარი მიზეზი არის 9 საათიანი კომენდანტის საათი, ვინაიდან ფიზიკურად შეუძლებელია საქართველოს შიდა ტურიზმის ტურების დაგეგმვა და ისე რომ 9 საათზე დამთავრდეს. აქედან გამომდინარე, სანამ ეს კომენდანტის საათი იქნება 9 საათზე, ან 12 საათზე რო იყოს, კიდე შესაძლებელი არის რომ დაიგეგმოს ნებისმიერი ტური და 9 საათზე ფიზიკურად ვერ ვახერხებთ ის რომ დავგეგმოთ. იგეგმება მხოლოდ მცირე ტურები, ისაც თბილისთან ახლოს, ან იმ ქალაქებთან ახლოს, სადაც ვართ. აი, მაყურებელი ახლა გვიყურებს და შეიძლება გაუჩნდეს ზოგიერთს კითხვა, რომ რატომ არ შეიძლება მაგალითად ტური დამთავრდეს საღამოს 6 საათზე, 7 საათზე და აი 9-მდე, რატომ ვერ შეიძლება რომ მივასწროთ სახლში? ბევრი გაუთვალისწინებელი შემთხვევა შეიძლება მოხდეს ტურის დროს და აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გქონდეს რაღაც გარკვეული დრო, რომ იმ დროზე ჩავეტიოთ და ჩამოვიდეთ. აქედან გამომდინარე, 9 საათზე ფიზიკურად ვერ შევძლებთ შორმანძილებზე წასვლას და შორი ტურების გაკეთებას და ერთ დღიანი ტურები და ქალაქთან ახლოს ისედაც კეთდებოდა, უბრალოდ მათაც კი შეექვნათ პრობლემები, ვინაიდან 9 საათი ეს არის ისეთი დრო, რომ ტური უნდა დამთავრდეს მინიმუმ 7 საათზე, ვინაიდან ჩვენს მომხმარებელს კონდეს საშუალება, რომ თავის საცხოვრებლამდე მივიდნენ. აი, გადაადგილების შეზღუდვის გარდა დღეს თუ არსებობს კიდევ რაიმე დაბრკოლება და ზოგადად მაინც ტურებში ბევრი ხალხი იყრის თავს და რაღაც რეგულაციები რა არის, აი უსაფრთხოება როგორ არის დაცული? COVID პანდემიის პირობებში უკვე 2 წელია ვცხოვრობ და ყველა იმ რეკომენდაციას ვითვალისწინებთ, რაც სახელმწიფომ გასცა. ეს არის პირობადების დარება დახურულ სივრცეში, ეს არის დეზინფექციის საშუალებები ტრანსპორტში და ყველანაირად ვცდილობთ, რომ უსაფრთხო იყოს ტურები. ყოველ შემთხვევაში, აქამდე სანამ ეს მეორე ლოკდაუნი გამოცხადებოდა, მანამდე ყველაფერი ისე იყო, როგორც მოითხოვდა სახელმწიფო. და ეხლაც ისევე გრძელდება, ანუ ნებისმიერი ტური, რომელიც ტარდება, არის იმ პირობებს აკმაყოფილებს, რა პირობებსაც გვიყენებს სახელმწიფო და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. თუმცა აი ამ შეზღუდვის გამო ვთქვათ, ორდღიანი ან უფრო ვრცელი ტურების დაგეგმა ჭირს. ჩვენ ვთქვით რომ დასაწყისში რომ აი გაზაფხულიდან იწყება უფრო აქტიური სალაშქრო სეზონი, ხომ? აი ეხა უკვე იწყება სეზონი, როგორ გეგმავთ, რაიმე გეგმა არსებობს? პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან რთულია რაიმე გეგმის ქონა მსგავს პანდემიურ პერიოდში, რაშიც პრინციპში ბოლო 2 წელია ვართ. და გაზაფხულიდან რა გეგმებიც ჰქონდა ხოლმე ყოველწლიურად, ეს იყო სეზონის გახსნა, ფესტივალები, რაღაც მცირე ფესტივალები, ასევე კლუბებს, რომლებსაც გასვლები ჰქონდათ, აქტიურად გეგმავდნენ. წელსაც ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ პრინციპში არ ვიცით თვითონ რა გეგმა აქვს სახელმწიფოს. გარკვეული სახის შეხება სახელმწიფოსთან გვაქვს, გვაქვს გარკვეული კომუნიკაცია, თუმცა ვითვალისწინებთ იმასაც, რომ მათაც ფორს მაჟორში უწევთ თითქმის ყოველდღიურად, ყოველკვირეულად მუშაობა და ძალიან ხშირია ის ცვლილებები და გეგმა ფიზიკურად შეუძლებელია დაისახოს ამ პრინციპში, ამ პერიოდში. თუმცა არსებობს გარკვეული მონახაზები, რაც სურს რომ გაკეთდეს, იგივე ცირეტურებთან დაკავშირებით, იგივე
შორმანძილზე გვინდა რომ სახელმწიფოს შევთავაზოთ რომ თუ არის რაღაც გამოსავლები ნაპოვნი სხვა სფეროებში არის შესაძლებელი რომ იგივე იყოს ნაპოვნი სიტყვაზე ჩვენ სფეროშიც იმიტომ რომ თქვენ თუ გაქვთ ესეთი კომუნიკაცია ან ვიცით რა ვთქვათ იგივე ბიზნესის სფეროს გარკვეული შეღავათები აქვს თქვენ შემთხვევაში რაიმე მსგავსი შეღავათი ან კომუნიკაცია არის შემიძლია ვთქვა ანუ ვერ შევედრები ვერავის მაგრამ ძალიან რთულად გადაიტანა ტურიზმის სექტორმა განსაკუთრებით ჩვენმა სექტორმა ტურიზმში კიდევ ერთ-ერთი ქვედარგია მოლაშქრეების რომელიც ძალიან დიდ რაოდენობას წარმოადგენენ ქვეყნის გიდების და ინსტრუქტორების შესაბამისად ძალიან რთულად გადაიტანეს შემიძლია დარწმუნებით ვთქვა იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც იღებდნენ გარკვეულ შეღავათებს იყვნენ რეგისტრირებული სხვადასხვა კომპანიებში ან თანამშრომლების სხვადასხვა კომპანიებში და ასე შემდეგ თუმცა ვაერთიანებთ ძალიან ბევრ ადამიანს რომელიც თავის თავზეა მხოლოდ დამოკიდებული არ არის რაიმე კონკრეტული კომპანიის თანამშრომელი და ასე შემდეგ ის მხოლოდ თავის თავზე მუშაობდა იყო გამყოლი მაგალითად სხვადასხვა რეგიონებში უკავს გამყოლები რომლებიც ფიზიკურად რეგისტრირებული არ იყვნენ არც ერთ კომპანიაში შესაბამისად ვერც მიიღეს ვერანაირი შეღავათი ვერანაირი დახმარება და ასე შემდეგ ეს ასევე ძალიან დიდი პრობლემაა სახელმწიფოში და ძალიან კარგი იქნება თუ მსგავს ადამიანებსაც რომლებიც დოვლაც ქმნიან სახელმწიფოში საკმაოდ დიდს თუ ყურადღება მიაქცევათ თუნდაც იმ თვალსაზრისით რომ როგორც საზოგადოებრივ ტრანსპორტში ამჟამად შესაძლებელი გადაადგილება და არის ზღუდება გადაადგილება ამ ხრივ 9 საათის შემდეგაც შეგვიძლია რომ იგივე ადამიანებს თუნდაც ეს ტურებში ში გადაადგილების დროს მოუხსნათ ეს 9 საათიანი შეზღუდვა და მხოლოდ იმ პერიოდში მაინც იყოს შესაძლებელი მათთვის თუნდაც კალაკარეთ გადაადგილება. თან აქვე აღნიშნოთ რომ ძალიან დიდი ხანი ჩაკეტი მდგომარეობაში ყოფნა მგონია რომ უფრო ძაბავს ადამიანებს და ცოტა თუ მაგ საზღვრებსაც გავხსნით კარგი იქნება. ანუ აი გასულ ზაფხულსაც ასე ვთქვათ პანდემიის პირობებში გიწევდათ თქვენ მაგალითად მუშაობა და ტურების ჩატარება, ნუ უცხოელ ტურისტებთანაც მუშაობდით ადრე, მაგრამ ვიცით რომ საზღვრები ჩაკეტილი იყო და არ შემოდიოდა ტურისტი უცხოელი, როგორც ჩვენ ვერ გავდიოდით, თუმცა ადგილობრივი დონეზე, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა თუ დადიოდნენ ტურებში და აი როგორი სეზონი იყო ვთქვათ გასული ზაფხული, როცა პანდემიის პერიოდში მუშაობდით? უცხოელი ტურისტების არ ყოფნის შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი და შიდა მომხმარებელი აქტიურია, ცდილობენ რომ აქტიურად იარონ ტურებში, თუმცა გასული სეზონი იყო, ალბათ წინა წლებს თუ შევადარებთ, 30% არც კი ალბათ, იმიტომ რომ მუდმივად ჩაკეტილი, მოიტესება ადამიანების ფინანსური მდგომარეობა გაუარეს და დავეღარ ხარჯავდნენ ამას ტურიზმში, აქედან გამომდინარე ცდილობდით რომ ყველანაირად მოურგებოდით სიტუაციას და შიდა მომხმარებელზეც გაგვეთვალა ტურები, თუმცა მოთხოვნის მიუხედავად ძალიან მცირე იყო იმ ტურების რაოდენობა, რომელიც ტარდებოდა, ვინაიდან ქვეყანაში ქმნ მდგომარეობიდან გამომდინარე შეუძლებელია რომ 100% შიდა ტურიზმი დაიტვირთოს მომხმარებელიც და ტურისტული კომპანიებიც. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ისევ შევძლებთ, თქვათ, როგორც ქვეყნის გარეთ, ისევე ქვეყნის შიგნით მოგზაურობას და კიდევ ახალი ადგილების დათვალიერებას და აღმოჩენას. მე დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ ნახვამდე. დიდი მადლობა. თამარ ბაშვილი იყო პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი, საუბრობდა ტურებთან დაკავშირებით.